Მეცხრე დღეს გონიოლებმა აცნობეს, რომ პოლიციამ სანაპირო ზოლზე შეზლონგების გაქირავება უგზავნა. დაუმორჩილებლების შემთხვევაში კი მათ დაჯარიმებითა და დაპატიმრებით აემუქნენ. აკრძალვის საფუძველი სამართალ დამცავებს არ დაუკონკრეტებიათ. მოსახლეობის ინფორმაციით გონიოს სანაპირო ზოლი, სადაც პოლიცია მოსახლეობას შეზლონგების გაქირავებას უგზავნა, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლევან თევდორაძის იჯარით აქვს აღებული. ადგილობრივები პოლიციას თევდორაძის ბიზნესის ლობირებაში ადანაშაულებენ. მოგცემთ კომენტარს პრესამსახური. გასაგებია, მაგრამ თქვენ რა დოკუმენტი? განაჩენი თუ გაინტერესებს მოსახლეობა. ადამიანები ამბობენ, რომ ზეწოლა არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრესენს. ანა სარკაშვილი კი არ ამბობს, რომ გლეხობა აყენეთ და თავრობამ ჩამოსო. გლეხობა დაასაქმეთო. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, რომ გლეხობამ დაასაქმეთ. თედორაძემ და ჩამოს, აი ტერიტორია მისი, აი ტერიტორია ბარამდე. ამ ხელა ტერიტორია ამ შეზონებისთვის, რისთვის უნდა? ჩვენ აგე სამ ჩამოთნა ხო? ჩვენ გამწარებული ოჯახში უმუშევარი ხალხი ვართ. ჩვენ გამწარებულ ოჯახს კიდევ ეს ზეწოლა მინდა მე?